ფლანდია ასე იქნება მაგით. ატელა. ბიჭო, რას როერიათო? ან შევედი და კაციშვილი არა. არა, ეხა იწება, ეხა იწება, ეს ჩვენ სპექტატორში გადავედით და იმით. ოჰ, კოჰ, გუდ ფაითი არის. სწორედ შემოხვიდი, ოღონ. ხო, რა, და მარცხენა ციტო ტიმში ვარ ჩვენ. ჩვენ ხო სწორედ ხარ? ეს შემოდი, რა. ოჰ, გუდ ფაითი. დაუშვეს და დავაი ბიჭო დაკრიშეთ ხა ერთმანეთს სხვა არ ამიად ბიჭო აუ ეს რა დიდ რაღაცას მიქნევს აუ მე ვარ ეს ბაგა მართლა ოპა ოპა სხვადავაკეთ ბიჭო მე 13 კაცი მყავს ე ერთ წამ დაწყარდი კაცო არა დაწყებული ვარ მაწი არას გავი თალკი ჩანიაში რა დამაკე არა ამო არა და ამ ბანძი მაპია ბიჭო ეს როგორია არის ხო შეიძლება ხანდა ისინი რამდენი არიან 10 ხოვე მაგას ხოცავ სხვა ხო არ გადავ ხა ხოდა შეიძლება ორი კაცი მინაგია მეგონი რა კაცი არის გენს აჰა რა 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 გინდა ბიჭო უთხარი ძმა რა ვარ მეთქი და გონიშო უთხარი უთხარი და ისაო ეს რა მელან მე ანუ ის ხო არ არის ზაუდენი ვინ ხა ზაუდენი აშენი ზაუ რა ინსტავ კაცო ვერაფერი ვერ გავიგე რა ინსტავ და გამატებს და გაფოვებს ხო ფოლოვერები უფასოა. Take ფოლოვერები. რომელზე რამე აა ის რა. ატა ეს ამხელა რა რაღაცას იქნებ შევიდე და ვარ. ბიჭო. ატა. ხო. და გავისდეს ამათან სიგნალებული. ეიტან როდის მა. აი გამოიგა. აუს რედვაინი რა. არა ბიჭო, არა. ლაიფიჩე აუ აა კრიში ვა ეგა ო აა კრიში კრიში ო ჰაუს რა ვაი ბიჭო აა გონი ხო მეთქი რა ვაი ესენი ძალიან იმეებს აქვია დავიწყეთ ამას. ბიჭებო, ვედი მიყვარს, ა. დავაი, სერჟანტები აიღეთ რეინფორს არმორ მელე ის, მელე ბიჭებო, მოძრაობთ, არ აუკვდებით და ვურტყავთ ყველას. აი, დავაი, ეხა გაგაჩერეთ. ერთად დაეხარეთ. შილდოლი, შილდოლი ბიჭებო, ერთად აგერდადეთ. ბიჭებო, ერთად ვიყოთ და მე მე მარჯვნივ მიფუშოთ, აბა, ეგრევე წავა. მოიცადეთ, მოიცადეთ. აუწერეთ ჩერ. რა ხდება? ასე რა ჩუმიხარ. დავა, დავა, მიფუშოთ, მიფუშოთ, მიფუშოთ. დავა, დავა. ერთმა ის მიხმალეთ პექსტაბები ვიგებ ოტე აუ რა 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 აუ შეინა მომკლა ბიჭო ეს რა აქ ამას არჩეული? 3-ზე, 3-3-ზე აღიდით ბიჭო. არ ამგონია. არა მოკდი. ვინც კარგად მოკავს თქვენ ცეგრაით? არა, არა, არა. ამიჯერ. ოკა, მიდი. ოპა, ოპა, ოპა. ეხვა წევი. ხო, არა ბიჭო. სახო, აი ეს სამი მოკა. აბა, რა, იზი. 3 კილი, 3. მე ნახე. სვენა მინუსებში წავიდა. არა, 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 ბიჭო, ფარფალით რა, ფარფალით, არ გავტროოთ. დავე წავიდეთ, ერთად, ერთად ვიყოთ. ერთად. აი ეს, ბიჭო, მინუს 1 რატომაც, ე? მე მომწამებალი. დავე, ეცამ, ერთად იყავით, რედის დავწერ და წავიდა, დავე. და. დაუშვით.
სამწუხაროდ გავუთხილეთ ეს ის ძალიან გავუთხილეთ ტექსტები აკეთეთ ამდენ შეგიძლიათ ვინმე თუ ორი ერთს ხუმობთ ოპერაიკეთ შე შემოდე მე რაც ხაზე ვიჭყობ თუ შემოხო აგო მოყდება ორი ერთზე დამიჭირე ოკალი არა უშავს, არა უშავს. მოვდი. ეს მომისმინეთ და ერთად მოხმაროთ. მომისმინეთ. ეხა არის ბაზროთ მე ვილაპარაკე ცალცალკე გავქოლოთ ხოლმე რა ვიცი შვეინს მომას გაფიცებ არტროლო დავა წინ ეხა ფარით აგერ ყველა დადექით ერთად მოდი უკან დავა შევარდი ჩუაში იმენა ჩუაში ეჭმობ ნახეთ ბევრი დაუჭირეთ ერთად. აგებენ. არა ბიჭოს არა ვიცი ახშენი მარტო ამაფს ამაშავთ ო 10-მდეა ო ეხა უკან დარჩი თვაფშე რა კაროჩი წინ უგარბი ხარ ცალცალკე რაგაცია აა ინსტა რა ჩემი ფეხებია ეგრევე ა დავაი ინსტენტლი გოუ ერთ ტუნს ხუბობ პროსტა გაუძელით რა ოკალი არა, ერთ-ერთზე ვინც ხუობთ, პროსტა იმენა არ მოკვდეთ, რა სანამ შეთქონიანები არ დაგეხმარებიან. დაიბლოკეთ, კაროჩი, ძალიან დეფენსივზე ითამაშეთ, ხა პროსტა დაიბლოკეთ. აი, სამაკაცმა დამიშოთ, რა გაუკეთე. აი, წადეთ როგნიდან მოექცეთ რა. ო, ეგეც. და მარჯვენ წავიდეთ, მარჯვენ. რა, რა ცოტა. მოიცა, ჯერ არა, შუაში და მერე მარჯვენ. თორე მიხვდეთ. ენგი მა, ვერ ხვდები არა. დავაი, ძალიან ფრიად. მარტო ჭუბობ ორ კაცო ჭუბები. მეც ეგრევა. არა, ძალიან გამიგე. არა, ბიჭო, სამი კაცი იყავს. მიდი. ერთი ის ვერ გამზო გავთავარ. აუ ბიჭო, აუ რუსი, ანაირად უხდება, სამი კაცი მარტო რომ ფაითება. პატაპატა მოგებისავით აქ რა უყურჯებო ძალიან მიეხმარეთ ხოლმე თქვენ სიმეთებს რა ვისაც დაინა კოტო შენ ხო არ იცი რა ვქნა არა უშავს მეს მილაგავს ამოდი დადექით აგერ დადექით მარცხი შეფუშეთ მარცხი აა იზუნი დავით
Вообще ერთმანეთს ხომ ვიყოთ ყველა. Что, магра лагает, что? Титкон мокитнут. Укоцаглет ყველა. ხუჭო ნახეთ ახლა რა ხდება. ანუ ერთი ერთზე მაქედან არ უინარჩუნებს რა. ყველა ცდილობს რომ სამი კაცი დაგერიოთ ან რაღაც და რო ჯუბობთ, ანუ რუგზე იყურეთ ხოლმე რა, რომ თქვენი ის დაეხმაროთ, თუ კნიდან იმეს დაარტყამთ, ბოლო-ბოლო დემეჯს გააკეთებ. აბა რა. ო, ხა უყურე, გაჩერდით უკან, გაჩერდით ვაფშე უკან. შილდე, მე დაგეხმარებ. თვითონ მოვიდნენ, მოვიდნენ, მოვიდნენ. უკან, თქვენ უკან იყავით, კაცო. დავაი, დეფენსივი თამაში ძალიან. ერთად. არ დაიშავოთ. Always last time match of winner. This magas homa. უკეთესი არის, მაინც უკეთესი იყო. მე შემოდამდგა. ჩემო კაცო დროზე თუ შემოხო უკეთესი იქნება, რატო არ შემოვი? რომელი? ხა. და დაწელი მაგ იმაში საერთოდ მალე შემო. ფაკ. დერდანე. კოხ კროფაითან. უკან დარჩით კიდე უკეთესი იყო. პროსტა წინ არ შევარდეთ, აი ერთად იჭუბეთ რა. ფაზი შეაკავეთ. თადეთ. უკან დავაი. მე ნუ მერქაო ბიჭო დებილი ხარ. ეს კაი დროი. ვახ შაინიზენი. ორი ბიჭებო ამ რაუნდს ვიგებთ. არასად გამიყვანე. ამ რაუნდს ვიგებთ. ვაკაცა უკაჩეთ დალოვებულები არიან. ადით თქვენი. აუ. ინკოზავრ. ერთი შემოდი. დაახლოებით მაგ დროს რა. შემო დროზე, თემ შემო. გუთხარი რომ მასაც შევიყო. ძალიან ერთად უნდა ვიყოთ რა. ერთი კაცი რო გამოეყოფა ჩვენიდან, ეგრევე ორი კაცი მიდიან და აუ, აკიმბო შემოახეს, შევიდეთ. რაღა იქ შემოვა. ვაფშე შეფუშეთ რა, სუშიგნით, იმენა სუშიგნით. შედი. ბიჭო, რა მალე მალოვებენ ეს თავპირმოდგილე. ესე. აუ. დავა, ამას ვიგებ. ახ, მე ვარ აქენ. აა, შენ. მიშოლოთ. მე ძალიან დიდი შანსებია ბიჭები, გიხოვეცე. დავა ვიგე. მე ხმარ შენიანებს. ჩან დაბარა, აღარ გავქაჩი. ძალიან მაგარ ჰიტებს აკეთებ ბიჭო, უ ეს რა და აი. ვინც იქით ორი გაიქეც, ეს ვინაა, გაიქეც, მელა. არა ვიღარ. ბიჭო, ლაგები მაქვს რაღაცნაირად. ლაგები შემოჭა. 3-ში. შუაში. თუნგი ნახავ. 2-ზეა, მიდი. ოპა. ბიჭო, შუაში შევდით იმენა. შეგვივიწროს. ეგრე რა, გლის. აუ, რა პინგები აქვს. მე 100 რატომ მაქვს? არა და არ მაქვს, მაგრამ ჩვენ თამაში ვარეთ. არა, სოფელში უფრო კაი ინტერნეტი. აი იყო ეს ბიჭებო, კარგი იყო ესე. მოძრავთ ფურტყავთ. არ შეიძლება. არა, პინგი მაქვს, ხო, პინგი მაქვს, ასე პინგი. შავე შინ შედი.
კოტეიზენი. მარცხნ მარცხნ შევიწონე, ძან შევიწონე მარცხნ. გამო ბიჭო, რა ხარ ეს შორს? აუ, რამდენ ფიქს პაკეტი? აი. ეუ შენი. ვა, ისვენი, ისვენი. Давай, кайя, кайя. Карика. Ладно, кай, чемпион. Кайя, кайя. Вах. Арау. На цвалос. Арау, шос бичебо. Ай, мне кавигва, ра. იდეა მოძრავს სუშუაში, სუშუაში, შიგნით, შიგნით შევარდით. აი მენა. ნემსივით, ნემსივით შედით, ნემსივით. დავაი, ძან შევიწონე. ადეს საუბლოკამდე დახმოთ. ორი ერთობ ხუბ, მარა გაუძლებ. მოვედი გატელა, დაშილდე, დაშილდე. ეს საიდან მიყოს? ეს ხოპილი. ოკალი, აკიმ ბომბა. აია, აი ხარ, დავაი, მოდი ესეც ვაყუნდა როთ. ვაი მეჩე. აკა მეორე. ვინ არა მე პირველად მოკალი ვაფშე ვინმე, ჩემიანი. ხო, მაგრამ მოდი. იქით წინ ჭუბობს. ვაი მე. ან წამიყოლე. მოდი 1-1-ზე მოდი, 1-1-ზე. ბიჭო, წავედი, უკან მევიდეთ ახა კუთხეში და უკან მევიდეთ მარცხენ კუთხეში და გოლი შევაკეთე. არა, უშავ. ხო, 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 წაჭი. ამ ხელს ვითავარშეთ ბოლომდე. კაი არის მაინც საერთო ჯამში მაინც კაია. აუ, ძალიან დიდი ლაგი გვაქვს ჩვენ ყველას. ხო, ანუ პინგი აქვს 50. მაგრამ მარცხენ მოდით მარტო, მარცხენ. პინგი არ ვიცი, არა, განეთანამ ვერ მაგარი. აი, მაგი დაზე. ოი, გამდილი ქართველი. ქართველი ძმა მაგიდაზე უფრო ხროძეა. უფრაზე ვიტო 14 ხუბებანი შე. აუ, მე მაგრამ მივაგავ სამიღაც რანდომა გამ გამაპო. მაისო გია უთხრა რომ გადავიდეს ამ სხვა სერვერზე? აა, ჩვენ სერვერზე ვითამაშეთ ფასაზე. რა ჩვენ სერვერზე? აიზე გადმოვიდნენ უთხრა. რა მოხდა? ამ ერთ ამ იმაზე. აუ, გატო.